დღეს საქართველოს მოგვწოდებაში გამართა ამოსრობელი კომიტეტის ხდომა, ძირითადად საკითხი იყო რიგით 32 ყრილობის დანიშნვის თარიღი და გადაწყდა რომ 25 მაისს თბილისში გამართება საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის 32 ყრილობა. Агретве დღეს ვიმსჯელეთ ასაკობრივი ლიგების დებულების შესახებ. იცით რომ მომდენო წლიდან უკვე ოქროს ვერცხლის და ბრინჯაოს ლიგები გვექნება ასაკობრივ ლიგებში შესაბამისად იმ ცვლილებებზე რომლებიც ასაკობრივ ლიგების დებულებებში შევიდა. ეს იყო ძირითადად საკითხები დღეს.